Solidarobis fond, Sadak, Otemarjaneshvili, Sakhelobis, Sakhmetsipo teatrs, shoris memorandumi gaphromda, shezeneli titeuli biletis ghirebulebidan 10 tetri, fondis angarizze chairitsxeba, tanha leikemei davadebul bavshebs mokhvardeba. Dartsmonebuli var, rom aramkholot teatraluri samqaro, mtlianat chemokmedebiti. Samparo, Sakhalinobo Samparo, შეუერთდება ამ ინიციატივას და თავის მხრივ მხარდაჭერას გამოუცხადებს სოლიდარობის ფონდს. უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს იმ არაჩვეულებრივ საქმეს, რომელიც დაიწყო, რომელიც კეთდება. ჩვენთვის, ჩვენ თეატრის პატივია, რომ მოგვეცეს საშუალება, რომ შეუერთდეთ ამ სოლიდარობის ფონდს. Მინდა უთხრა ყველას, მოუწოდო ყველას, ჩემ კოლეგებს, არა კოლეგებს, ყველას, რომ გახსოვდეთ რომ ისეთ რამდენადაც არ უნდა გიჩნდეს, გახსოვდეთ რომ არსებობს ისეთ გაცილებით მეტად უჭირს. Ფიქრობ რომ ეს მაგალითი იქნება ყველასთვის და იმედი მაქვს რომ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება ამ აქციაში.